Bonjour, salut à tous, mon gobelin, mon meilleur game, c'est très cool dans Minecraft, plein de zombies bizarres, ici, quand vous avez entendu ta machine, c'est un usage. Le gosse ici, car c'est une tacale qu'on a. Mon gobelin, je vois, et le gosse redonne, dans sa mère, elle me tient à l'aide, mais oui, red. Quand vous avez entendu, très cool dans Minecraft, mais je suis des tours. Et là, Mon frère, t'as quel zombie bien? Je me suis dit qu'il y avait quelqu'un qui nous avait IS, il ne va IS, S, donc il ne va pas être ici. I am I am zombie satis. On me s'est traité autre qu'un gorgeur. S, S. Qu'est-ce qui est dans le Assassin. Kargi, super, but that is Gamusla. Potato mine, yak. Kargi. Twenty million magic sunflowery essence. Ak. Down code, Kagi, up zero. Zombie, Tadian, got head out. Training Messamess or Magisa Flowery, Kagi, the assets, potato mining. Taha, Dowit, a payam, Snapdragon, a bit, dark mass. Kagi, Metragon, chance, Dowit, a hagan, Sahele, with the act. Როგორც იცით, ჩვენი მეოთხე ორმაგისან ფლავერი დავგეთ. Ცენარის საწვენი მიიღეთ, ეს ასე. Და ჩვენი ბოლოსან ფლავერი, ორმაგისან ფლავერი დაიგო. ორი რაუნდი არის აპტურში გასავლელი, როგორც ხედავთ. ძნელი ეპიზოდი ასევე იყო ძალიან გრძელი. Ჯერჯერ რობით კარგად მიყოლებენ თითქმის შუამდე გავედით რომელიც ძალიან კარგი რაც ძალიან კარგი არის დრაკონის მცენარეების დაიგო კარგი ახლა რიფითერებსაც დავრგა და რომ გაჩვენებთ სპაიკვიდი რა შეგჭირდება ამ ტურში კარგი მეორე რიფითერი დაჯერობით კარგად მის ყველაფერი ეს მივედით პირველ დიდ რაუნდამდე კარგი ეს ასე ნერგიდა მცენარე საჭმელი და ახლა გაჩვენებთ სპაიკვიდი რა შეიძლება საჭირო აი ამ ზომს თავის რა ქვია ხო რაც არის ნუ თავის იმას უწეხავს სახელი და მოწმა რაც რა ქვია კარგი გამოდის მეორეც შეუძლია გაჩვენებ აი ძალიან კარგი არის ესეც ასე როგორც ხედავთ ძალიან კარგი არის ეს სცენარი და გავაგრძელოთ გავიარეთ პირველი დიდი რაუნდის ესეც ასე კარგი თითქმის მივედით მეორე დიდ რაუნდამდე დავგავს პაიპუც და ვიხმართ მის განსაკუთრებულ ხონი არწლება ეს ასე ხო იმ ვედროს უტეხავს იმ ზომს მაგრამ თვითონ არწლება ესეც ასე ესეც ასე კარგი მეორე დიდი რაუნდიც მოვიგეთ ეს ტურიც მოვიგეთ მარა ჩვენი ბოლო მცენარე საწვენი რომელიც ახლა ერთი კიდე შეგვაძინა და ვიხმარეთ. კარგი, მოვიგეთ მეშვიდე ტურიც გავაგრძელოთ. და რაღაც წერილი არის.
ეს ის მივიღეთ წერილიც. ნახოთ რა არის. რუკასავით არის. ისეთი რუკა არის, სადაც განძისაძვრის სამყოფელი არის და ხატული და ხაზული, რომელიც გინათისფრის. და ზომბოსიც დაბრუნდა. კარგი. კარგი, მეკობის ზღვების გოლიათი, როგორც ხედავთ, ზვიგენი უჭიჟავს. მკვდარი ზვიგენი, ალბათ. კარგი, დაიწყეს ზომბებიც გამოსვლა, აი აქ ორი დიაუნდი არც გასავლელი. პირდაპირ ესროლა კარაქი, მეორე კარაქი ესროლა. და მივიღეთ ჩვენი პირველი მცენარის საჭმელი. როგორც ხედავთ, სუსტად სპაიკო ვიძე გაყინა ზომბი, გააჩერა. რომელიც კიდევ ის გნება ღვთისთვით გაყინა უფრო არ უხდება, იმიტომ რომ კარაქებს ისროლება და ამ ჩიტს არაფეთქებს ფოთითომაინი, როგორც ხედავთ, მაგრამ კარაქს თუ ისვრის, აი ეს სიმინდის მცენარე, ეგრე უხდება და გამოდის ვედროიანი ზომბი. ეს კარგი, თითქმის მივედით ნახევრამდე, პირველი რამის ნახევრამდე. გავაგრძელებთ ეს. ამას დავრგავავ და როგორც ხედავთ, ძალიან კარგი გამოდება სცენარების. პირდაპირ სპარკვიძე ჩერდება ზომბები. როგორც ხედავთ, სცენარის საწველი სამი გვაქვს, ჯერჯერ რომ თარცეთია გამიხარჯია. და აი აქ ვოლნათიც დაერგო აქ. გამოვიდა პირველი დიდი რაუნდი. გამოვიყენებ ეს ისაში. კარგი. ჯერჯერობით კარგად მის ყველაფერი. კარგი. აი ამ გოლიათისთვის, აი ესეც ასე. და ამ გოლიათისთვის ამას ვიზამ. და გოლიათის მოკალით, როგორც ხედავთ, ნუ გაიყინა ან გაჩერდა, რომელიც გინდათისთვით. კარგი, თითქმის მოკლა ეს გოლიათიც. და მოუკალეთ გოლიათის, ოქროს მონეტა მოგცა. მოუკალეთ. ბევრი ზომბი ძალიან ჯერჯერობით კარგად მის ყველაფერი. ბოლო დიდი რაუნდი გამოდის, აი ახლა როგორც ხედავთ. კარგი, და ორი გოლიათი გამოდის. როგორც ხედავთ.
და მოკალით გოლიათი როგორც ხედავთ ერთი დაგჭა და ეს გოლიათის მოკალით და ჩვენი პრიზების ფინიათაც მივიღოთ. იმედია კარგი პრიზებია მოგვივა. კარგი, ნახოთ რა პრიზები გვაქვს. 100 მონეტა, კარგია. 4 სპაიკროკი, ჯერ არა გვაქვს ეს სცენარე. 3 ფიქერი. ეს სცენარე არ გვაქვს, მაგრამ გონი მალე შევიძენთ. და გავაგრძელოთ ახლა. ფორსები მეცხრე ტური. კარგი, გვეუბნება რომ სხვა ქვეყნებიც გახსნათ, მაგრამ ჯერ არ გჭირდება. და ახალი მცენარეც ამ ტურის შემდეგ შეგვეძინება. კარგი, ავირჩიოთ ჩვენი მცენარეები. ესეც, ესეც. ეს ფონი იყოს აი აქ. კარგი, ავირჩიეთ ჩვენი მცენარეების. დავიწყოთ ახლა. მეცხრე ტური. დავიწყოთ. ზომბებმაც დაიწყეს გამოსვლა და ფოთი თომანის დავრგო. და აი ამ თურში ავჩნიეთ, აი ამ უფრო ღია, აი უფრო ამ ღია ადგილას არ იდგმევა ფოთი თომაინი, მაგრამ მე შემთხვევით დავსვის სხვა მცენარე. დავრგი. აი ამ ადგილას სადაც ეს იდგა, სადაც ის სიმინის მცენარე იდგა, არ იდგება ფოთეითო მაინი, რომელიც ცოტათი ცუდი არის, მაგრამ არ აუშავს, გავაგრძელოთ. ჩვენი მეოთხე ორმაგი სანფლაუერიც დაირქო. გამოდიან კიდევ უფრო მეტი ზომბები. კარგი. და ჩვენი ბოლო ორმაგი სანფლაუერი, ესეც ასე. კარგი. პირველი მწკრივი იქნება მხოლოდ დრაგონების. დრაკონის მცენარეების, შემდეგ იქნება სიმინდის მცენარეების. აი ამ მცენარეებს მიმართავ სიმინდის მცენარით, დრაკონის მცენარით და ასე შემდეგ. ნამდვილი სახელები ვიცი, მაგრამ უფრო რომ ბევრი დრო მიაქვს და უფრო რთული სათქმელი არის, ვიდრე დრაკონის მცენარე, სიმინდის მცენარე და მეთანხმებით ალბათ. რიფიტერი ამიღია. აი რიფიტერი მაგალითად ადვილი საქმელი არის. მსნებ ჯრებონიც კიდე შეიძლება ადვილ საქმელად ჩაითვალოს, მაგრამ დრაკონის მცენარე უფრო ადვილი არის. და რომიცოდეთ, აი ამიტომ უძახი ასე მოკლე სახელებს, ჩემ მოკლე გამოგონის სახელებს. კარგი, გამოვიდა პირველი დიდი რაუნდი. კარგი, თითქოს მივადი ბოლო დიდ რაუნდამდე. კარგია ძალიან. კარგი. მივედით ბოლო დიდ რაუნდამდე. კარგია ძალიან. და გამოდის ბოლო დიდი რაუნდი. კარგი.
მოიგეთ როგორც ხედავთ. Და მოიგეთ მეცხრე ტურიც, ახალი მცენარე, ძალიან კარგი მცენარე არის. გაჩვენებთ რა შეუძლია იმ მცენარეს. Ეს მცენარე არის მხოლოდ იმ ტურში კარგი, სადაც წყალი არის, რომ ზომბი ჩააგდოს. Ანუ წყალში და მოკლას. სხვა ტურებში, სადაც მაგალითად ძალიან მშრალი, მაგალითად ველურ დასავლეთი მესამე ქვეყანა, ის ამ მცენარეს არ გამოიყენებთ, ვერ გამოიყენებთ, რადგან ისე ქვეყნები, სადაც წყალი არ არის, ზომბებს უბრალოდ უკან ისვრის მეკობრის ზღვაში. აი ამ ქვეყანაში კი წყალში აგდებს. აი გაჩვენებთ და გავაგრძელოთ, დავიწყოთ მეათე ტური. ამის აპგრეიდი არ ჩემიჩნევია. გავაძლიერეთ ჩვენი მცენარე. სხვა მცენარე ხომ არ აქვს? კარგი, მეტი მცენარე გასაძლიერებელი არ ყავს. აი ავირჩიოთ ჩვენი მცენარეები ახლა. ავირჩიოთ ჩვენი მცენარეები, ავირჩიოთ, მაგრამ დამავიწყდა სპაიკუიდი. კარგი, არაუშავს, ნახოთ თუ მოვიგებთ აი ამ ტურს სპაიკუიდის გარეშე. კარგი, ზომბებმაც დაიწყეს გამოსვლა, როგორც ხედავთ. კარგი. და ის გაჩვენებთ, რომ შეუძლია ამ მცენარეს პირდაპირ წყალში ისვლის, თუ წყალთან ახლოს არის. თუ ამ ორმაგ სანფლაუერთან ახლოს დავდგამ, სადაც წყალი არ არის, რომ ისროლოს, უბრალოდ წინ გადაწევს, გადააგდებს წინ. აი გაჩვენებთ. აი გაჩვენებთ წყალზე, როდესაც არ არის ახლოს, რას უშვება. უბრალოდ უკან აგდებს. დიდი არაფერი არ არის, ამიტომ უმეტეს ქვეყნებში ვერ გამოიყენებთ ამ მცენარეს. ამ ქვეყანაში კი ძალიან დაგვჭირდება. ზოგიერთი ტური ამ მცენარეზე იქნება დამოკიდებული. შემდეგ ეპიზოდებში ნახავთ. კარგი. როგორც ხედავთ, მიუახლოვდით პირველ დიდ რაუნდს და გამოდის, თუ არ ცდები. ეს ასევე რა შეუძლია ამ მცენარეს, როცა მისი განსაკუთრებული არის. ყველა ზომს, რომელიც ახლოს არის, წყალში აგდებს, ან როგორც გაჩვენებთ, უკან აგდებს. აი გაჩვენებთ ახლა. წყალში აგდებს, რომელიც ძალიან კარგი არის, გამოგვადგება ტურებში. და ისროლება პატარა იმპოზონდებს, რომელიც მიზანი მარტო მხოლოდ ხელის შეშლა არის, დიდი არაფერი არ არის. ხოლო რამდენიმე წუთის შემდეგ ძალიან ბევრ იმპოზონდს ისვრის მთლიან ეკრანზე. ახლა ვერ ნახეთ, იმიტომ მოკალი. და ბოლო რაუნდიც გამოდის. აი ავაჩქარებ ამ ყველაფერს. აი
გაჩვენებთ რა შვება, აი ეს დაველოდოთ. Ну, бокла рифитерна санамис род импекс, მაგრამ არა უშავს. გავაგრძელოთ მეათე ტურიც, მოვიგეთ. Утамежот მე 11 ტურიც. Ეს ის ტური არის. კარგი, 30000 არის ჩვენი მიზანი ქულების. ესეც ასე. წინა ეპიზოდში კარგად ვნახეთ, როდესაც ეს თამაში ვთამაშეთ. აი ახლა გაჩვენებთ. თუ არ ვხსები აჩქარებული მქონდა კლიპი და ვერ დაინახეთ კარგად. სახალისო ტური არის ეს სათამაშოდ. ესეც ასე. კარგი, შემდეგ გავედით. გორცხედავთ. ექვსი მოკალით, კარგი, 10000-მდე ვართ უკვე. Тоже ეს მცენარე შეგვეძინება ძალიან მალე. 400 ზეგის ფაქტები. 10 ზომბი ვოკალის ერთად, კარგია ძალიან. კარგი. 6. 4. 7 ძალი ზომბი, კარგია. და ბოლო რაუნდი გამოდის. 25000. იმედია მივახწევთ 25000-ზე. მივახწევთ უკვე, კარგი. Просто 17000. კარგი. ესეც ავაცინე. და ზომბები გაფრინდნენ, კარგი, 38300. კარგი, ესეც. ეს ტურიც მოვიგეთ, 11 ტურიც და მივიღეთ ეს სცენარი, რომელზეც ვლაპარაკობდი, ქოქოსებსის როულება, რომელიც ძალიან ძალიან ძლიერი არის. კარგი, მაგრამ ძვირი ღირს ძალიან. 500 მონეტა, კარგია ძალიან. ესეც 3 spring bean, 3 coconut cannon-ი. კიდე 3 დაგვჭა და მეორე level-ში იქნება. კარგი. გავაგრძელოთ ახლა. ვითამაშოთ მ-12 ტური და ვითამაშოთ მ-12 ტურს და აი ეს რაღაც შეგვეძინება, რომელიც ანუ დარგული მცენარის წაშლის შემდეგ 25% მოგცემს მისი მზების რაოდენობის. კარგი. სცენარები ავირჩიოთ. ეს კარგი, ჩვენი სცენარებიც ავირჩიოთ. კარგი. და ჩავარდა წყალში.
Avec Karep, Nela dedi, Kamodian zombi. Guys, Lola, Tralchi, Rogor Sredo. Gonishet Amen. Ara, Israel, Isaac Tralchi, Agi, Gorg Zelot. Guys. Let's rip it up with the mopla. I'll give the heart to Chemi Column Tenari Saturnally, a Rauchos. Estas it, I'll see solo or a zombie. Так он из ценарец таудгал. Монет это цаужет. Да, у меня это особо зомбобисец. А че еще ла? Соби, ну когда так, да? А я еще. Да, дракон не писал гулярис. А видео сейчас. Да, мой гет. Да, я вижу тес. А есть, рогоцкий. Цена сюда ახსენი, მაგრამ დარგული მცენარის მზების რაოდენობის 25% მოგცემს, როდესაც წავშლით იმ მცენარეს და გავაგრძელოთ შემდეგი ტური. Და 3000 მზე უნდა წავმოქნათ, რომელიც რთული იქნება. Арги, а у них чем цена репс? Арги, а у них чем цена репс? Да кавак зело, тарехла, да у них ход. Мам, гони, ор, ор, магистан флеуребис, ор, рикс, таугал. Рад ганзалиан беори, все кучил деба. Да, цена ресать, мам, репс, хороб, ор, магистан флеуребис, да, хардио. Арги, месяц асе. Дайте сонбе мать камусна. Асим зеук гуапс. Ориата страс и дапча. Арги, ора симзе. Арги. Да, сама симзеуке. Цитан чаму варнили мзеби. А, ари тулебам. Холодым ценарей визгак это були мзеби и тулебам. Омельца адзнелев, салиан торс. Эсэ, сасэ. Ори раунди, ори раунди арзка савлэри. Сэй, ги цота дроку акс. Ром гавак это сами это симзе. Дай эс. Туди хочу и параус. Цена репс, рогорц хедал. Ромельц. Залия на тулепс. Урс. Аргита вихмара я. Вихмара, араушаус. А та сама симзе гуакс. Арги.
Honet ebits avirot. Ormagi sunflower ebi. Titkis avedit samiata samde. Da samasimze dakcha, orasi ukve. Argi. Da samiata simzets. Gavaketet. Argi, akhla puris mogeba dakcha, meti araferi. Այսին միչ մարայոս դա բոլով մեորը դիրանդից կամոդիս դա մեծամետ է տուրսած մովի կեպտ դա լողորդվան բուկտի կամովի դա բոլով դիրանդի այս հատոմ կեմի առույցի Ara ușaus. Da, tu ți cușiți moc, da? Da, înțeleg să vă parla. Vășeț, nu? Poate tu mai mă apet ca zombebi, să mi țeli zombi mai înț. E zombi, raga zuți naura ceams. Mă gram, ara ușaus. Մեծամետ է տուրից մովիգեց Արգի դա կավագրծելոտ Գորնի այմ մեթոտխմետ է տուրշի թորպստեպի ախալիմ ծենար է արիս Ահա, դա ախամ ծենարես ացում խեբուլովց, վիձենտ, կարգի միթամաշոտ մետոտխմետ է տուրից։ Կարգի, ծինաս ծանումդը դաղգեք մոտ չունիմ ծենարես գան լագելա, աս տուրի ադույլի արիս։ Կարգի, ռոմելիմ ծենարե բիավոր չիո Արգի, այս չէ չէ միցեն արելի, որ եթասիմ զեգուակս։ Արգի։ Դա այս իտնեբա չոնի գան լագևա։ Դա ույթխոտ։ Սամիմ չեզ արիս է չէ զեգուակս։ Այս խես կամոսնայում վետրոնում դաք ամզում ուպս ավիսիրակյան բագրան կամոյի մենուկ է Հոլամ ծենար սաճվանի տավխարջ է մագրան առավուշաոս Արգի Արգի Իդեր ատխելիքը այամ շոպս Արգի Ասից մորգի, մոնետա, դա բորորանդից կամովիս, դա են գունդը պիխնար,
Argi. Daniel, la chaîne de vie, un bon délire. T'as essayé, est-ce que tu es mon wicket? Peut-être que tu es mon wicket. Upgrade is shades level. I'm got level. I'm not. Just repeat this. I'm scenario. I'm going to do that. I'm going to show scenario. Argi. I'm going to show you. God, you're it. Almost that moment, you're here. That one of the scenario, God, you're it. Let's check with you. Argy. That's some tower eyes. But Loba who will be satisfied. Die like it as we do. Come with a letter. Now, one is.